არაფერს არ დგამენ, არ არის სეზონი დადგმული, არასდროს და ძალიან ხდამშვიდი. ძალიან ხდამშვიდი. უბრალოდ მართლა ადამიანურად გთხოვთ, რომ გაიგოთ, არავის შეძულებას არ გთხოვთ, არც არავინ არ უნდა შეიზიზღოთ მიმას გამო. უბრალოდ ჩემიც არ გჯეროდათ მაშინ, მაგრამ თქვენ თვითონ დაინახეთ ბოლოს ყველაფერი. მე ძალიან მრცხვენოდა იმის, რომ მეკითხებოდნენ, თუ შენი მეგობარიო მხარს, რატო არ უჭერ? ვერ დაუჭერდი და არც დაუჭერდი და დარწმუნებული ვარ, როგორც თაიასე, ასევე ჩემი შერწყმა თუ კი რაღაც დამინახავს და აუცილებლად გავაკეთებ იმდეს, რომ თვალებს ფრეშე მომხედავს. ყოველთვის გავაკეთებ ამ ყველაფერს და აი ადამიანურად გავუგებ. აი როგორც ქალს ესე გავუგეთ, ანუ ეს ყველაფერი, ეს შოუ, ეს ანუ სამარცხვინო შოუ არ ჭირდება თაიას. ანუ ძალიან ცუდად არის და ადამიანურად გავუგეთ ადამიანს, რომელსაც თქვენი დახმარება სჭირდება. აი ელემენტარულია და დროთა განმავლობაში თქვენ თვითონ დაინახავთ კიდევ ერთხელ სიმართლეს და აღარ გექნებათ ეგეთი აგრესია არც საკუთარი თავის მიმართ, არც სხვის მიმართ. მოусმინეთ და დაიჯერეთ და თაია, ერთადერთს გთხოვ, ერთადერთს ადამიანურად, ეგეც შენი თავის გამო, ილაპარაკე ყველაფერზე. ანუ ილაპარაკე იმ ადამიანებზე, რომელმაც მართლა გაგწირეს, რომელიც შენი გაზრდილია და ეგ შენ გააქვს სათქმელი. შენ არავინ არ გეზიზღება და მე ეს მართლა ვიცი, რომ არავინ არ გეზიზღება. უბრალოდ შენი სიმართლე, როცა ყველა გიკარგავს შენ სიმართლეს, ადექი, იტირე, იჩხუბე, იბღავლე, მაგრამ ყველაფერი გააკეთე, მაგრამ თქვი, რომ ხალხმა იცოდეს. დამშვიდე, ეხა ჩემს მოიწმინდა, შენ ხარ ძალიან მაგარი ქალი, ეს იცოდე, ძალიან მაგარი ქალი ხარ და გაძლიერდი. იმიტომ რომ ცემ გინდა არ გინდა, ცრემლებიანი ხალხსაც კი ვეზიზღები. თავი ამ სიტუაციაში მორჩა შუდაბიანი ღამით, აი და გთხოვა ვიწირო, მართლა ფიზიკურად ვერ შევძელი რა შემიყავდა, მართლა იმდენი მეკითხება, რომ თუ შენი მეგობარიაო, მეც არ ვიცოდი და როცა გავიგე დავასრულე ყველაფერი და მრცხვენია იმისო. ეს ასე მგონია, რომ ამ ყველაფრის მონატანო მისი შესვლიდან დაიწყო ეს ყველაფერი და ძალიან მრცხვენია იმაზე, რომ გამახსენდა მართლა გამოებს რომ ითერებდი და დამშვიდი. დამშვიდი და დაწერე. ყველა ნახე, ყოველთვის ყველა, ანუ ღორი ყოველთვის იპოვის თავის ტალახს. ანუ აზრი არა აქვს. აზრი არა აქვს. არავინ არ უნდა შეგეზიზღოს, არც ერთი ქალი და არც ის კაცი. თავისანს მიიღებენ და ეგ შენ ძალიან კარგად იცი. უბრალოდ დრო სჭირდება. შეიძლება რაღაცა და დამშვიდი ხო. და ხალხო, აი ძალიან გთხოვთ. ძალიან გთხოვთ, უბრალოდ მოусმინეთ ადამიანს. აღარ ვწირი. შეიძლება ვიანოთ. მიიწი.